Ви дишер майц гаматания 10000. Остау промагали ксе შეუძლია то гадао. Ай, მე ხამ ჯერა ფლეიერის წაკოზვის რა, რატო არ ვიცი, მაგრამ ეგრე მიშერა. იდი 10-იან ყოვი ფლეიერზე. ვაი მე, кай ხარ, ვაიცია ბიჭო, ხო? ნუ 10-იანი ხარ, აი. ვაი მე, სასწია პრეტაცვა. შვიდი 9500 ავიდა რულეტკა დანარჩენი დიდი 30 რო არა кайია რო ამარა 30 ბიჭო 1000 ლარამდე იყო აი ნაის 513 кай შვენიალო დიდი დიდი 5 5 აბარა აბარა ბიჭო მიყვარს 5 ხო რო ვიძახი მიყვარს ა მიყვარს ეს დედანაკაჩი ა დიდი ბაჭია სათამაშოპული ძგვინდა აბარა ოღონდ 30 მიგეკნა მარა იგივე მეტო ხო ზუსტად აბარა ბიჭო აბარა აბარა მეთქი. ეგონა წავაგე, ხო? არა ძმაო. 1000 ლარს მივამატე გატანას კიდე რა. 10500 იყოს გატანა და გავაგზავნოთ შეიძლება რამე.